صديقو مامكا جيبلاد زمتنيري رادغياني غاوتشينا ربيشم دك ساخشي دابروندا وجهي ستاور بيان بوبرو ماتماتيكوسي تاوس كارغا دروزنوف تومتا عربي ساوبروبس راس قبا تاوا جيبلاد تاوسي ساوچو غاوتشينا ربيشي ساخب اساخشي ديلس خود ساعت زميوي دا مامكا جيبلاد ساخشي دابرونا بس انو دغداشي ناغان ساكمتا سامنس روز مير غارتسل بولي انفورماتيا روم جيبلاد سبورتي ساساخلستان فيديو كامير بما دا فيكسيرس دا اس ميسما ميغو بارما تامو يتنو تومتا ميغو بريس وينا وبا بوليسيا ساردو ساخلبيا كيتخوب ساچن سيسيت روم ام دروم دا جيبلاد ساخشي ارغاموچن სამართალ დამცველები არადამის სახლში დაბრუნებიდან უკვე 16 საათი გავიდა. თამთა გაზაშულს ვთავს პირდაპირ ეთერში ზილიდან ჯიბლაძის სახლთან იმყოფება. თამთა არის თუ არა რამე სიახლე, რატომ არ მიმდინარეობს მეცნიერის გაკეთება? გავითების ეროვნული ცენტრის ყოფილი თანამშრომელი მამუკა ჯიბლაძე ამ ეტაპში სახლში იმყოფება, როგორც ოჯახის წევრები აცხადებენ, ისინი თილის 6-ის ნახევრისთვის დაბრუნდა. ჩვენ უკვე 10 საათია მის სახლთან იმყოფები, თუმცა აქ არ გამოჩენილა არც ნათესავები და არც მისი მეგობრები, რა იყო მეცნიერის ერთკვირიანი გაუჩინარების მიზეზი ჯერჯერობით ჩვენთვის უცნობია, ვერ შევძელით მასთან პირადად გასაუბრება, როგორც ოჯახის წევრები გვეუბნებიან, მას ამ დრომდე სძინავს. ვისთან იყო სადიყო ამ ანუ არავით არის ესეთი შემთხვევა არასოდეს არ ქონდა არ შემიშლები მაგრამ ადამიანზე ეგეთი რაღაცა ვერ გეთქვით ამარა ხოთ ყოველი ხდება რა რა მოხდა არ ჯიბლაძესთან არ მოსულა საპატრულო სამსახურის წარმომადგენლები, რომლებიც მას ერთი კვირის განმავლობაში ეძებდნენ, როგორც ოჯახის წევრები გვეუბნებიან. მათ ისინი თვითონ დაუკავშირდნენ პატრულს და შეატყობინეს მამუკა ჯიბლაძის გამოჩენასთან დაკავშირებით. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით, ეს მამუკა ჯიბლაძის გაუჩინარების პირველი შემთხვევა არ არის. მამუკა ჯიბლაძე თავის ფეხი დაბრუნდა საპატრულო სახლში. ბოლო 3-4 წელიწადში სისტემატურად ფიქსირდებოდა კორონავირუსის მოძიების შეახლოების განლაგებული და საზღვაო პოლიციის შეახლოების განლაგებული კამერებზე. როგორც ჩანს, ეს მისი არჩევანი არ გაგვაძლევთ გაუშინარებული იყო, თუმცა ჩვენ დამოწერთ ხოლმე ამის პროცესში დავწერთ ტელეფონით დაწერილს. 52 წლის მათემატიკოსთან არ გამოჩენილა არც მისი თანამშრომლები, რომლებიც საზოგადოებას მის მოძებნაში დახმარებას უცხოვნეს. შეგახსენებთ, მამუკა ჯიბლაძე მოსწავლეთა კომპიუტერზე ადაპტირებული საატესტატო გამოცდების ალგორითმის ავტორი არის. მან გამოცდების ეროვნული ცენტრი მაია მიმინოშვილის გათავისუფლების შემდეგ პროტესტის ნიშნად დატოვა. მის გაუჩინარებასთან დაკავშირებით რამდენიმე ვერსია გამოითქვა, თუმცა რომელია აქედან ზუსტი, როგორც უკვე გითხარით, ჩვენთვის ჯერჯერობით უცნობია. მადლობა. თამთა გაზაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში.